ამინ ამინ გეტყვით თქვენ, რამე თუ მოვალს ჟამი და აწვი არს ეს ჟამი. მოვალს, აი აქ მოვალს და აწვი. რატო აკეთებს ამას მოვალს და აწვია? იმიტომ რომ მარადისობიდან გველაპარაკება. და მარადისობა არ არის არც გუშინ, არც დღეს, არც ხვალ. მარადისობა არ დადგება. დადგება ნიშნავს, რომ არ არის და დადგება. ესე იგი დროში ამწყდევ. მარადისობას დროში ვერ დაამწყდევ. მარადისობა სულ არის. ამიტომ ამბობს და ადამიანური ენა კიდე უსუსურია გამოხატოს მარადისობა. ამიტომ ამბობს, მოვალს ჟამი და აწვი არს. ოდეს მკვდართა ისმინენ სიტყვანი ძისა ღვთისანი და რომელთა ისმინენ ცხონდნენ. მოვალს, ანუ რო მოვკვდები, მერე გავიგებ, მაგრამ აწვი არს, ესე იგი ახლაც მკვდარი ვარ სულიერად, ახლაც უნდა ვისმინო, გესმით? მკვდართა ისმინენ, მკვდარი ვარ, როგორ არ ვარ ღმერთ, მკვდარი ნიშნავს, რომ ვერ გრძნობს. და სულიერად მკვდარი ნიშნავს, რომ ღმერთს ვერ გრძნობ. მკვდარი ვარ სულიერად. ისმინენ სიტყვანი, მაგრამ გაქვს შესაძლებლობა გეუბნება ქრისტე, რომ ისმინო, გაიგო, აი დღეს გაქვს შესაძლებლობა გაიგო. და თუ გაიგებ, რომელთა ისმინენ ცხონდნენ, გადარჩები, იმიტომ რომ როგორც კი შენ ღვთის სიტყვა შენ გულს ეხება, ესე იგი უკვე გესმის რაგან გესმის, ესე იგი გაცოცხლება დაიწყე და გაცოცხლება თუ დაიწყე, ესე იგი შენი რეანიმაციის პროცესი გაგრძელდება, თუ შენ თავად ხელს არ შეუშლი ღმერთს და უკვე გადარჩენილი ხარ.